შინაგან საქმეთა სამინისტრო ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში სხვადასხვა სახით ღონისძიებებს განაგრძობს. სამინისტროს წარმომადგენლები თბილისის და სასწავლო უნივერსიტეტების სტუდენტებს შეხვდნენ და სინთეზური ნარკოტიკების მავნე ზეგავლენის შესახებ ესაუბრნენ. შეხვედრაზე სტუდენტებს ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში გადაღებული საინფორმაციო ვიდეო რგოლები უჩვენეს, რომელშიც სხვადასხვა პროფილის ექიმები ბიონარკოტიკების მოხმარებით გამოწვეულ საფრთხეებზე საუბრობენ. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა არის, ძალიან დიდი დაინტერესება არის როგორც სტუდენტების მხრიდან, ასევე პროფესორების მხრიდან და ასე ვთქვათ, ჩვენ გავაგრძელებთ აი ამ ფარგლებში სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში მოსწავლეების იქნება ეს თუ სტუდენტების მაქსიმალურ ინფორმირებულობას ბიონარკოტიკების მავნე ზეგავლენასთან დაკავშირებით. ამ კამპანიის შედეგი ის არის, რომ უფრო და უფრო ფართოვდება ეს კამპანია და ბევრი ადამიანს აინტერესებს როგორც სამართლებრივი, ისე სამედიცინო ნო ასპექტები ამ პრობლემას. გვაჩნია, რომ არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტრო, არამედ ყველა სახელმწიფო და არასახელმწიფო უწყებებიც უნდა იყვნენ ჩართული აი ამ პროცესში, რათა საზოგადოებამ მთლიანობაში შედეგი მიიღოს.